მოგესალმებით. გასულ კვირას პრეზიდენტ სააკაშვილის მომხრეებსა და მის მოწინააღმდეგეებს გაბრაზებისა და წყენის ერთი და იგივე საბაბი ჰქონდათ. პრეზიდენტს ეწყინა ის, რომ მისმა უახლოესმა თანამებრძოლმა საზოგადოებას მოუთხრო ამბები, რომლის სიყალბის შესახებაც სააკაშვილის აზრით ყოფილმა თავდაცვის მინისტრმა ყველაზე უკეთ უწყოდა. ხოლო ოპოზიციამ და ქუჩაში უკმაყოფილების გამოსახატად გამოსულმა ათასობით პროტესტანტმა ჩათვალა, რომ პირველ წყაროდან მოისმინა სიმართლე, რომლის შესახებაც არც თუ უსაფუძვლო ეჭვები მანამდეც ჰქონდა. ოქროაშვილმა ღია ეთერში ყველაფერი არ თქვა. ყველაფრის თქმა ვერც დროებისთვის მოასწრო. მას დაპატიმრებამდე რამდენიმე საათით ადრე ჯერ კიდევ არ ჯეროდა, რომ სააკაშვილი ასეთ რადიკალურ გადაწყვეტილებას მიიღებდა. თუმცა როგორც ჩანს, სრულიად უსაფუძვლოდ. რადიკალიზმი ხომ არა მარტო გენერალ ოქრუაშვილის, მთელი მისი ყოფილი გუნდის მთავარი საფირმო ნიშანია. იმედის ღია ეთერში ნათქვამი სიტყვების შემდეგ ყველას აინტერესებს, კიდევ რის თქმას აპირებდა საზოგადოებისთვის ახალშექმნილი პარტიის ახალმოვლენილი ოპოზიციური ლიდერი. დროების ჟურნალისტები თია ადეიშვილი და გიორგი შეწირული მოგვასმენინებენ იმას, რაც ოქრუაშვილმა მაყურებელს დაუბარა. ხოლო რა სათქმელი დარჩა დაუმთავრებელი, მასზე უახლოეს პერიოდში მხოლოდ მკითხაობა მოგვიწევს. ასე რომ ჩვენ ახლა გთავაზობთ იმას, რისი თქმაც ოქრუაშვილმა მოასწრო მანამ, სანამ მას დააკავებდნენ და დაიჭერდნენ. ის ახლა ტუსაღია, დარწმუნებული ვარ, რომ ვერ უყურებს ამ რეპორტაჟს. ჩვენ თითქმის ყველა მის გამონათქვამს გთავაზობთ, რომლის ჩაწერაც კი მოვახერხეთ მანამ, სან მას დააპატიმრებდნენ. ეს იყო ღია ეთერში გზად მომავალი ოქრუაშვილის შეხედულებები ძველ მოვლენებზე, გარკვეული პროგნოზი, პერსპექტივა, როგორ ფიქრობდა ის, როგორ შეიძლებოდა განვითარებულიყო მოვლენები კონკრეტულად მის პარტიასთან დაკავშირებით, ზოგადად ოპოზიციურ მოძრაობასთან დაკავშირებით, როგორი რეაქცია ექნებოდა მის გამონათქვამებზე, მის განცხადებებზე თავად პრეზიდენტ სააკაშვილს, მის ყველაზე ძველ, გამოცდილ და ერთგულ თანამებრძოლს. ასე რომ ნახოთ რეპორტაჟი. სააკაშვილის დიდი ომი, მაშინ როდესაც ორივე ეძირება. სააკაშვილსაც შეიძლება მეტად მოუძიოს ჩაყრით. ბოკერიაზე, ქიტოშვილზე, კეზერაშვილზე, მერაბიშვილზე, ჟვანიაზე და სხვა საინტერესო დეტალებზე ირაკლი ოქრუაშვილი დაჭერამდე რამდენიმე საათით ადრე ხვება. ხელისუფლებიდან განდგომილი პირველ წყარო იმ ღამით ალავერდობაზე იყო მიპატიჟებული და დროებასთან ინტერვიუს გაგრძელებაც სწორედ იქ გადაწყდა. შევიძლიათ წავიდეთ ცხრაზე ალბათ. ნახევარს. თუმცა მასალა საკმარისია იმისთვის, რომ იმაზე უფრო მეტი გავიგოთ, ვიდრე თუნდაც დღემდე ვიცოდით. ოქრუაშვილის ოქროს შუალედი ცოტა გვიან და მძიმედ დაირღვა. ის ერთიანი საქართველოს იდეით დაბრუნდა, მაგრამ ქართულ პოლიტიკაში მიწისქვეშა ბიძგები შემოიტანა. პარტიის პრეზენტაცია და ოქრუაშვილის საჯარო გამოსვლა დაგეგმილი 27 სექტემბრის ნაცვლად მოულოდნელად 25-ში დღის 3 საათზე გადაწყდა. ამ დროს ნიუ-იორკში ღამეა, დრო როცა პრეზიდენტებს ძინავთ. პირველივე წინადადების შემდეგ ცხადი გახდა, რომ ქართულ პოლიტიკაში გარკვეული უძრაობის ხანა დასრულდა. ფაქტია ისიც, რომ მოვლენები პრეზიდენტის სპოუქსმენის დიმიტრი ქიტოშვილის სკანდალურმა დაკავებამ დააჩქარა. ქიტოშვილი, რომელიც ოქრუაშვილის დაჭერისთანავე მისი ერთი თვის ხელფასის სანაცვლოდ გაათავისუფლეს, თავდაცვის ყოფილი მინისტრის საქმეში მთავარი მოწმეა. დამიკავშირდა ბატონი ირაკლი ოქრუაშვილი. ქიტოშვილი მე ვფიქრობ, რომ არ დაუჭერიათ. ქიტოშვილის დაჭერა არის სპექტაკლი. ქიტოშვილმა საკმაოდ ბევრი რამე იცის იმაც, რომლის თქმაც შეუძლია. ქიტოშვილი დაიჭირეს იმის, რომ ოქრუაშვილი რა მოთქვას, ცოტა სასწრაფოა, იმიტომ რომ ქიტოშვილთან საქმიანი ურთიერთობა აღარ ქონია 2003 წლიდან. აი ეს დაჭერის ფაქტი რის პროვოცირებას იწვია? არ ვიცი, სხვა შორის დასკვნას ვერ ვაკეთებ. ერთ-ერთი ვერსიით ვფიქრობდი, რომ ქიტოშვილის დაჭერით საბოლოოდ ხო არ მიბიძგეს, რომ წასულიყავ. მაგრამ თუ ეგეთი სულელები არიან, რომ მაგას უშვებდნენ, რომ მე შეიძლება წასულიყავ. ბევრჯერ შემომითვალეს, მაგალითად საუბრად რომ წავიყავი, აი გიჭერენ, არ ჩამოყვიდე. მე შემომთვალე დურაკები ხო არა ხართ, ახლა თქვენ მგონია დავждდები და ეს არის რომ თბილისში აღარ დაბრუნდები მეთქი. ქიტოშვილის დაჭერა შეიძლება თქვენ დაჭერის მცდელობა იყო რესტორანში. არა. იქ ცოტა თავხედურად მოიქცნენ, მაგრამ ჩემი დაჭერის მცდელობა კი არ იყო, გორის საკრებულოს ბიჭები ყავდა შეკრებილი და ერთ-ერთი პიროვნება აერიათ გორის განგებულის მოადგილეში, რომელზეც ძებნა გამოცხადებული. მე მოვიდნენ ბოდიში მოიხადეს. აბა თქვენ რო დაურეკეთ თითქოს. არა, შეიძლება მე. თქვენთვის კარგად ნაცნობი სიტყვები გამოიყენეთ. არა, სიტყვები გამოვიყენე, მაგრამ ადამიანი ეს იმასთან პოლიციასთან ურთიერთობაში გამოვიყენე. გამარჯობათ. ოქროაშვილის დარღვეული სიჩუმიდან რამდენიმე საათში უმრავლესობის ლიდერმა ყოფილ თანაგუნდელს ცრუ და მატყუარა უწოდა. ბოკერია ცდილობდა ეჩვენებინა, რომ ის იმაზე მშვიდად იყო, ვიდრე უნდა ყოფილიყო. არადა ის იმაზე მოუმზადებელი ჩანდა, ვიდრე საერთოდ არის ხოლმე. ბოკერიამ განდგომილ თანაგუნდელს ტელეეთერიდან უთხრა, რომ დასწრება ხელშეუხებლობას არ ნიშნავს. ცდილობს ამ ტიპის განცხადებებით პოლიტიკური ხელშეუხებლობის შეძენას. მართალია, გიგა ბოკერია იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარეც კი არ არის, მაგრამ რატომღაც სწორედ მას ვკითხეთ. დაიჭერენ თუ არა ირაკლი ოქრუაშვილს და ჰქონდათ თუ არა მასზე კომპრომატები. ოქრუაშვილის ქმედებები სახელმწიფო სტრუქტურაში ყოფნის დროს იწვევს თუ არა ეჭვს მასზე სისხლის სამართლის. რა, მისი რეაქციები იწვევს ეჭვს. ადამიანი, რომელზეც ჩვენს ხელისუფლებას დიდი ფსონი ჰქონდა დადებული, სახელისუფლებო წრეებში ერთ საათში გახდა მდაბიო და აგდების ობიექტი. რაც იმას კაცი არ მოკლავს. აი ეს შემიძლია გითხრათ მეტი არაფერი. მაგრამ სააკაშვილი რო სასაცილო მდგომარეობაშია, ამის თქმა შემიძლია. ძირითადი ტაქტიკა მათი იქნება ის, რომ მე გამომიყვანონ პრორუსულ პოლიტიკოსად. ერთი ეს სულელია. პრორუსულზე რა მოგახსენოთ, მაგრამ რუსეთის მხრიდან ეკონომიკური ემბარგოს ლომის წილი ოქრუაშვილის კისერზეცაა. გენერალი ოქრუაშვილი პრეზიდენტის უახლოესი გარემოცვის რთველის გენერალმა რუსებთან ყოველგვარ ეთიკას უღალატა და ფეკალური გამონათქვამების გამო ბოდიშის მოხდა სამომავლოდ გადადო. მეც მზად ვარ მოვიხადო ბოდიში, მაშინ რაც დაბრუნდებით აფხაზეთში და ცხინვალში. კითხვაზე სად იყო აქამდე, პასუხობს, რომ მისი ფრონტის ხაზი ცხინვალზე და სოხუმზე გადიოდა და ყველაფერს სწორედ ამიტომ ითმენდა. ძველი ცხოვრებიდან ახალ სამუშაო ოთახში თავდაცვის მინისტრის კაბინეტიდან წამოღებული გენერალ მაზნიაშვილის პორტრეტი და კოდორში გადაღებული ჯგუფური ფოტო მიიტანა. სააკაშვილის მთავრობის ომის მინისტრი თავისი არამშვიდობიანი გეგმებით რუსეთის გარდა დასავლეთსაც არანაკლებ აღიზიანებდა. მე ამას ყურადღებას არ ვაქცევდი, იმიტომ რომ პიროვნულად მე დასავლეთთან ურთიერთობები გასაბმელი არ მქონდა. ამ შემთხვევაში ხელისუფლებას უნდა ეკეთებინა ის საქმე, რასაც ახლა დაუშვათ გულისხმობ ჩემთან დაკავშირებით. ხელისუფლება ამას აკეთებდა. რამდენად დაზარალებულები გამოვედით მაშინდელი მოვლენებისგან საერთაშორისო ურთიერთობებში. ეს ალბათ ამას დრო შეაფასებს. მე ვუთხარი ამერიკის ელჩს. მე ვუთხარი, რომ ქვეყანაში არის ბევრი მიმართულებით ხელისუფლების მხრიდან ფაშისტური ტენდენციები დანერგილი. ეს შეეხება ბოლო დროს განვითარებულ მოვლენებს. ჩემს ირგვლივ აქ საუბარი არის ქარელზე ან გორის გამგებელზე. ბევრ სხვა ადამიანზე უკვე სათავლავიც ამერია, მე მგონი 16 კაცი ყოფდა ჭერილი უკვე. ჩემს ირგვლივ თუ კი ვინმე არსებობს ისეთი, რომელიც მეტნაკლებად ფასეულია ჩემთვის ამ შემთხვევაში, ყველას იბარებენ, ყველას თხოვენ ერთ რამეს, რომ დაგვიწერეთ ოქრუაშვილზე რამე. თუ კი სადმე რაიმე კომპანია არსებობდა, რომლის თუნდაც პატარა წლის მფლობელთან რაღაც ურთიერთობა მქონდა, ან ადვოკატობის დროს, ან იმის შემდეგ. ყველა ეს კომპანია პარალიზებულია, დალოქულია და გაჩერებულია. ამით უგზავნიან მესიც სხვა ბიზნესებსაც, რომ თუ ოდესმე თავში გავილებთ აზრს, რომ ოპოზიციას ფული მიცეთ, ლეგალური ფული, თქვენც იგივე ბედი შეიძლება გაიზიაროთ. მე ვუთხარი ამერიკის ელჩს, რომ მას აქვს სიტუაციის განმოხტვის საშუალება. ღია ეთერში მინიმუმ 2 თვე ვერ გამოჩნდება, მაქსიმუმ 25 წელი. ინგა გრიგოლიასთან სკანდალური აღსარებისას ხაზი პრეზიდენტის კაბინეტში დაგეგმილ მკვლელობებს გაუსვა, როცა სააკაშვილი მერაბიშვილი ოქრუაშვილის სამთა კავშირი საერთო იდეებს და პრინციპებს ეყრდნობოდა. ოქრუაშვილმა გარკვევით თქვა, რომ პრეზიდენტის დაკვეთის შესრულების შემდეგ მასაც მოკლავდნენ და ცოდვა ამიტომ არ ჩაიდინა. პრეზიდენტმა დაგიკვეთათ პატარკაცშვილის ლიკვიდაცია? კონკრეტულ სიტყვებს ვიძახი. ის უნდა მოვიცილოთ, როგორც მოიცილეს რაფიკ ხარირი. ეს გახდათ ლიბანის პრეზიდენტი, რომელიც ააფეთქეს საკუთარ მანქანაში. რატო იყო ასე საშიში პატარკაციშვილი? რატო არის ასე საშიში მის ხელისუფლება? აი, რომელ ტელევიზიაში არის ეს რა ქვია, რომელიც ხელისუფლებას არ აფეთქებს. კარგად იმედისგან რა. ეს არის კაცი, რომელიც ზუსტად იცის, რომ ეს ყველაფერი არის სიცრუე. განსხვავებით ბევრი იმ ადამიანებისგან, ვინც ის ლაპარაკობდა. ამ კაცმა დაგვაბრალა ის, რაც მან ძალიან კარგად იცის, არის მთავარი პრინციპი ჩემი ცხოვრების, რის წინააღმდეგაც მე ვილაშქრებ. ნათესაურ კლანური კორუფციული გარიგებები. დაგვაბრალა ის, რაც არის ყველაზე მიუღებელი და ყველაზე ისეთი რამ, რაც არასოდეს არ გაგვიკეთებია და არასოდეს ვერასოდეს ვერ გავაკეთები და მან ეს ბრწყინვალედ და მშვენივრად პიროვნულად იცის. პრეზიდენტმა ყოფილ თანამებრძოლს ამ განცხადებამდე უფრო მკაცრად უპასუხა. მაგრამ ფაქტია, რომ სააკაშვილი ახლა თავს უფრო მძიმე მდგომარეობაში გრძნობს ვიდრე ოდესმე. საქართველოში დღეს რთულად იპოვით ადამიანს, რომელსაც პრემიერ ჟვანიას გარდაცვალების ოფიციალური ისტორია ისჯერა. ოქრუაშვილთან ინტერვიუის შემდეგ ეჭვები უფრო გამყარდა. პირველი წყარო ამბობს, რომ მან პირადად პრეზიდენტისგან იცის, რომ ჟვანიას ცხედარი საბურთალოს 54-ში მიიტანეს. უბრალოდ მონსტრი ვიყავი იმ შეხვედრებისა, რაც გარდაცვალების მერე ხდებოდა და იქ ვისმენდი ყველაფერს. რადგან მე ვახსენე. და რა ეს რაც ვთქვი. რა მიიტანეს იმ სახლში გვამი? რაში დასჭირდა? რა ვიცი. მისი მეუღლე და ძმა არიან ზათთან შესახვევი. კი, იმ გვირას შევხვდებით. მომავალ კვირას კიდევ ბევრ რამეს გეგმავდა. მათ შორის ალბათ შენახული ინფორმაციის თქმასაც, მაგრამ მთავარი მიზანი მაინც სააკაშვილის ხელისუფლების დასუსტება იყო. ჩვენი თითოეული ნაბიჯი, რომელიც მიმართული იქნება იმისკენ, რომ სააკაშვილის ხელისუფლება გამოგვილიჯოთ ხელიდან. თუნდაც ამ ხელა, თუნდაც ამაზე მეტი. ეს იქნება ყველაზე ეფექტური, ასე ჩვენ გავაკეთებთ. უნდა მოხდეს პოლიტიკური რეფორმის გატარება ქვეყანაში და ის ინსტიტუტები, რომელიც სააკაშვილის ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ იქნა დაკნინებული, საუბარია პარლამენტზე დაუშვათ, საუბარია სასამართლოზე. უნდა დაბრუნდნენ იგივე პოლიტიკური ბალანსის ფორმატში, რაც იყო 2003 წელს. ხალხის დაკვეთა არ ყოფილა, რომ ბენდუქიძე, ქაზულუქებული ბენდუქიძე ყოფილიყო მინისტრი. ან ბოკერია ყოფილიყო ქართველი ხალხის სახე. დღეს მუშაობს მხოლოდ ერთი ინსტიტუტი. და ერთი ინსტიტუტის ნებასრულიძეა დამოკიდებული სულ ყველაფერი. ეს არის პრეზიდენტი. სააკაშვილი რაც სიტყვის, რა მიმართულებითაც არ უნდა იყოს, ესე იქნება ყველაფერი. მომატებული ხელისუფლება ადამიანს რკნის. ადამიანს რკნის და მე მომატებული ხელისუფლების შედეგად ეს სიმპტომები რაღაც დოზით ჩემ თავზეც გამომიცდია. ვინ შეგიყვანოს კაფე მოდია. ალბათ ეს იგულისხმა ოქრუაშვილმა, როცა მომატებული ძალაუფლების მანკიერება აღიარა. კადრში ჩანს, რომ ბიზნესმენი, რომელიც მინისტრის ფანჯრიდან გადმოხტომას ცდილობს, თავად ოქრუაშვილმა გადაარჩინა. მასალა კი სავარაუდოდ მერაბიშვილის გარემოცვამ კონსპირაციულად გაავრცელა. ცნობისთვის მაშინ ორივე ერთ გუნდში თამაშობდა. აი როცა ამბობთ, რომ შიშის ფაქტორი დაითესა და ასე შემდეგ. ამის მამა არ იყო ის თავიდან. შალიკიანის მომენტი რო არ იყო. გეტყვით. შალიკიანთან დაკავშირებით მე შეხება მქონდა მხოლოდ იმ ფარგლებში, რომ შალიკიანისთვის ბრალი უნდა წარმოყენებინა მე როგორც გენერალური პროკურორის, იმიტომ რომ ის იყო დეპუტატი. რაც შეეხება შალიკიანის აყვანის ფორმატს, ეს ფორმატი არც მე არ მომწონებია და ეს ფორმატი ამ ფორმატზე კითხვა დაუსვით მაშინდელ შინაგან საქმეთა და უშიშროების მინისტრებს. ბიჭი არის საუკეთესო იურისტი იყო. ძალიან კაი შემოსავლები ქონდა მართლა. აი პატიოსთან ხან ამერიკელებთან ხან მუშაობდა, ხან რას არ აბრალებდე, რომ მაგან გაყიდე ენერგეტიკა აბსოლუტ ტყუილებ. მერე უთხრა რომ წამოდი იუსტიციის მინისტრის მოადგილედ. მithქვა რომ მე აი ამდენი და ამდენი ფული მაქვს ბანკშიო, რამდენსაც მეყოფო, იმდენი ხნით ვიმუშავებ მოადგილედ, იმიტომ რომ იცოდე რომ იმის იქ მე შიმშით მოკვდებიო და ეხლა სხვა მაგხელბაზე ვერ ვიცხოვრებ. მე ვუთხარი, აი რამდენ ხანს გეყოფაო თქო, ერთი წელი მეყოფაო. აი მე ვუთხარი წამოდი სულ მეუბნებოდა რომ ეხლა ამდენი დამჭა, რომ და რომ მიუახლოვეთ კრიტიკულ ზღვარს, მაშინ კი წამოვედი, მეც წავედი სამსახურიდან, მაგრამ და ესე წამოხვა. მაგრამ მერე იყო საკრებულოში და იქაც სისხლი გაუმწარა ყველას. გაუმწარა, მაგრამ ყველა მისი გამოძიებული საქმე, იმიტომ რომ კომისიის თავმჯდომარე იყო. გავაგზავნით პროკურატურაში, პროკურატურა იღებდა ქთაებს და ამ ხალხს წყნარად უშვებდა. ეხლა მიეცა საშუალება, რომ მართლა საქმე გააკეთოს. და მართლა ძალიან ისეთია ბოლო წლებში ნორმალური ცხოვრება ქონდა, ჩაიცვა ფორმა, არ ძინავს, არ ღვიძავს, მანქანაში ძინავს იქ გზებზე, ხან სად არის ჩასაბრუნებული, ხან სად. და პრაქტიკულად ამოქოლა კონტრაბანდა. ასე აღმოჩნდა წარმატებული ადვოკატი ოქრუაშვილი ძალაუფლების გვერდით. მისი ფართო ბიზნეს კავშირები და მდიდარი გარემოცვა ახლა დალუქული საწარმოების მძევალია. რაც შეეხება მის დანაზოგებს, ამბობს, რომ ისიც შემცირდა. ჩემს მდგომარეობას, ფინანსურ მდგომარეობას. მინდა გითხრათ, რომ ძალიან სახაბელო მდგომარეობაში არ ვარ, იმიტომ რომ აღარ მაქვს მე იმის ფუფუნება, რაც მქონდა დაუშვათ 2002 წელს, ან თუნდაც 2004 წელს. თუმცა პოლიტიკური აქტივობისთვის საჭირო თანხების მოძებნა მე ალბათ არ გამიჭირდება. ბევრი მიზეზის გამო. განსაკუთრებით იმის გამო, რომ რევოლუციის დროს საკმაოდ ბევრი წყარო ნაციონალურ მოძრაობას აძლევდა თანხას. ამ წყაროებთან ურთიერთობა მე მქონდა. ამ წყაროებთან ურთიერთობა დღესაც მაქვს და ბუნებრივია ამას გამოვიყენებ პოლიტიკური საქმიანობისთვის. აქ საუბარია ცუდად ლეგალური პულის მიღებაზე. თუმცა საკმაოდ მძიმე პროცესი იქნება ეს, იმიტომ რომ ხელისუფლებას ბიზნესი ტერორში ყავს კიდევ ერთხელ ვიტყვი. ოქროაშვილის ყველაზე მსხვილ და ყველაზე ცნობილ ბიზნეს პარტნიორს ქიბარ ხალვაშს ხელისუფლებამ პოლიტიკური ცეცხლი მეგობრის დაჭერამდე გაუხსნა. მაგრამ არავის გახსენებია, რომ International Building Company-ს და არც ჯგუფის მფლობელს 2004-ში სამაუწყებლო კომპანია რუსთავი 2 აყიდინეს და მერე ისე ჩამოართვეს, რომ არც ტელეკომპანიის კოლექტივისთვის და არც ქიბარ ხალვაშისთვის არ აუხსნიათ მიზეზები, რატომ უნდა გადაეფორმებინა ათეული მილიონი დოლარის ქონება ყველასთვის უცნობი, მაგრამ ქიტოშვილისთვის კარგად ნაცნობი პირისთვის. ხალვაშის აგებული ყაზარმების მშენებლებს კი პრეზიდენტი პირადად იცნობდა, ასე რომ საეჭვო არ სცოდნოდა, ვინ იდგა Building Company-ს უკან. გაჩნდა ბევრი იდეალისტი. აი ხა დღეს ოქროაშვილთან ერთად დავდიოდი. ოქროაშვილი რო აშენებს ამ ყაზარმებს, გეგონება აშენებს რაღაც საკუთარ, რაღაც საშვილიშვილო, აი საკუთარ, მარტო საკუთარს აშენებს. ეს განცდა აქ. აი ეს ფანჯარა რა ღირს, ეს რა ქვია, პარკეტი რატო არის, არ არის ბოლომდე გამომშრალი, დადის ესე მშენებელი ერთ-ერთი, რომელიც აშენებდა მასთან ერთად, ამ დღეებში მიყვებოდნენ ერთ-ერთ ჩემ ნაცვლებს უთხრა, რომ სისხლი გამიშრა ყოველდღიურად და იწყება ვაჭრობა, საშინელი წუწურაქიო, აბა ეს რამდენი ღირს, აბა ეს და საერთოდ ფულს ვერ ვაკეთებ. წუწურაქი ოქროაშვილი მტრებს ყველა მხრიდან იგროვებდა. მისი გუნდის წევრი არასდროს ყოფილა ფინანსური პოლიციის ყოფილი შეფი და თავდაცვის დღევანდელი მინისტრი დავით კეზერაშვილი. მაგრამ ოქროაშვილისთვის უცხო არც კეზერაშვილის ფულის შეწერის მეთოდებია. შარშან ადგილობრივ არჩევნებზე სააკაშვილის დავალებით კეზერაშვილმა დაახლოებით 4 მილიონი დოლარი არალეგალური შავი ფული მოაგროვა, შავი სალავროდან რაც იხარჯებოდა და ეს იყო 5000, 10000, 15000 დოლარების ოდენობით ბრწყალებში შეწერილი ფული თუნდაც პატარ-პატარა ბიზნესებს. მსხვილ ბიზნესს სხვა კურატორი ჰყავს. ოქროაშვილი ამბობს, რომ მათ შორის პრეზიდენტის ბიძა თემურ ალასანიაც არის და რომ ალასანია მან ფაქტზე დააკავა. ეს ადამიანი 200,000 დოლარს ძალავდა ზესტაფონის ფეროს თუ არ ვცდები სამეთვალყურეო საბჭოს წევრს ვინმე კაპანაძეს. ეს თანხა იქნა გადაცემული მისთვის, ამ დროს მოხდა მათი დაკავება. თემურ ალასანია მას პირდებოდა, რომ არანაირი წილების არევა არ მოხდებოდა თუ მას ამ თანხას გადაუხდიდნენ. მინისტრთა კაბინეტის ქორს პრეზიდენტმა რამდენჯერმე გამოუცვალა მინისტრის პორტფელი. როგორც ოქროაშვილი ამბობს, საბოლოოდ წასვლის შემდეგ სააკაშვილს ის მხოლოდ ერთხელ შეხვდა. არაბი ბიზნესმენების ყველა ჯგუფის კოორდინატორი იყავიო რა. ამ ფაქტიურად რაღაცნაირად მოგთამოს მიპირებ რა ამის თუ რა იყო ვერ მივხვდი. მე მეთქი შენ პრეზიდენტი უნდა გექნოს, მეთქი მე რაბიშვილში უნდა გესაკუთრებო, მე კოორდინატორი უნდა ვიყო მეთქი. უამრავი ჭორმართალის მიუხედავად ირაკლი ოქროაშვილი ახლა ყველაზე მეტად მაინც კანცელარიაში ბოლო გამოჩენას ნანობს. ამ ერთ წელიწადში ისწავლა, რომ სჯობია ოპოზიციაშიც ისეთივე დაუნდობელი იყოს, როგორც ხელისუფლებაში. არადა ჭორები ოქროაშვილის და თავთუხაშვილის, ოქროაშვილის და უგულავას ხელჩართული ჩხუბის შესახებ საზოგადოებაში სულ უფრო აღვიობდა მითს არასერიოზული მინისტრთა კაბინეტის შესახებ. თავად ამბობს, რომ ეს მითი არ არის. შეუძლია თან სახში ჩემთან, მამა ჩემი გაგიზდა. სახში წერენ? მე ჩემის გასულების მე სოფელში ჩავედი ჩემთან სახში და პროექტში ბატონო კიდეც კი ვწოდებით. ბიშასთან თარიღვა დავაპირე. და არა, ესეც ცუდი საუბარი მქონდა რა, მე ვთხარი უბრალოდ არა კაცი ხარ მეთქი რა. ჩემი ცოლის ტელეფონს რო ისმენთ, მე ვთხარი რა გონიათ მეთქი მე ხო ისეთი ტიპი ვარ, რომ ცოლის ტელეფონი დავიწყებ ლაპარაკს, რომ ჩემი ტელეფონიდან რაღაც არ გავიდეს მეთქი. გასაგები მიზეზების გამო ცოლების თემა კიდევ გაგრძელდა, მაგრამ როცა ოქროაშვილზე საუბრობთ, ზუსტად უნდა იცოდეთ, იქნება თუ არა მიშა ქარელის და ალეკო სუხიტაშვილის მეგობარი თქვენი მეგობარი. მიხეილ სააკაშვილმა კი ეს ზუსტად იცოდა. ვინც ქარელის სიკეთე არ დაინახავს, უნდა შევსვათ იმ ეშმაკის ბორბალს, ჩაურთოთ და აღარ გამოვიდეთ. წეღან მე და ოქროაშვილი ვიღაც გოგონები გვაწერებდნენ ხელს და ირაკლი მოუწერა, გვანცა ძალიან მიყვარს. მე მოვიდა ჩემ და თქვენც მომიწერეთ. და მე ვუთხარი, მე მოუწერა. თუ ირაკლი ოქროაშვილს უყვარხარ, მე რაღა შუაში ვარ, ხო? მიხეილ სააკაშვილი. მართლაც ვერაფერს იზამს. ოქროაშვილის ორდღიანი ოპოზიციური შტურმიც კი უფრო ეფექტური აღმოჩნდა ვიდრე სხვების მრავალწლიანი მოღვაწეობა. მან რიგით ჩინოვნიკზე ბევრად მეტი იცოდა და რიგით ოპოზიციონერზე ბევრად მეტი თქვა. იცოდა რომ დრო ცოტა იყო, მაგრამ რატომღაც სჯეროდა რომ მაშინ დაიჭერდნენ, როცა უფრო რეალურ საფრთხეს შექმნიდა. თუ დაგიჭირეს? გავარცხავ ამას იმ სიტუაციაში, როდესაც ამაზე გადაწყვეტილება უნდა მიიღოს სააკაშვილმა და არა ბოგერია. სააკაშვილი ამ გადაწყვეტილებას მიიღებს მხოლოდ მაშინ, როდესაც რეალურად ხელისუფლების დაკარგვის საფრთხეს დაემატებს. ეს ამის საფრთხე ჯერჯერობით არ აქვს, მაგრამ ამ საფრთხეს მე შევუქმნი მას. მერაბიშვილში არ არის საქმე, ის მერაბიშვილს მოიშორებს 5 წუთში, როგორც კი დაინახავს გარკვეულ საფრთხეს. და მერაბიშვილის მოცილებით თუ ამ საფრთხეს განაიტრალებს, ის ამაზე არ დაფიქრდება. მერაბიშვილსაც ხო შეუძლია თქვენცევით გამოვიდეს და ყველაფერი თქვას. მერაბიშვილმა ქართულად ლაპარაკი იცის? მაგრამ იცის სიმართლე. მერაბიშვილი არანაირი პოლიტიკური ფიგურა არ არის, ის არის ჩამოკიდებული სააკაშვილზე, ის არის სააკაშვილის მონა და სააკაშვილის წასვლისთანავე ის პოლიტიკაში აღარ დარჩა. ყველაზე მეტად რის გეშინიათ? აი ხა ამ სიტუაციაში. იმის, რომ ესენი ქვეყანას დაღუპავენ. სანამ თქვენ გააკეთებდით ამ ხმაურიან განცხადებებს, ძალიან ბევრჯერ თქვა ამის შესახებ და იმედია თქვენ ამას არ უარყოფთ, თქვენ რამდენჯერმე შეხვდით თქვენს ყოფილ თანამებრძოლს და ყოფილ მეგობარს მიხეილ სააკაშვილს და გქონდათ მოლაპარაკებები მასთან თუნდაც პრემიერ-მინისტრის პოსტის. არა, ეს არ შეეფერება სიმართლეს. მე მას შევხვდი თანამდებობიდან წამოსვლის შემდეგ ერთხელ 22 მარტს მოხდა ეს შეხვედრა კანცელარიაში, ამ შემთხვევა რომ მოსულიყავი და გვესაუბრა ზოგადად რა გარკვეულ საკითხებზე, მაშინ არ ყოფილა საუბარი რამე კონკრეტულ შემოთავაზებაზე. ერთადერთი შემოთავაზება რაც მე მახსოვს, ეს იყო ერთ-ერთი პიროვნების არ მინდა დავასახელო სახელი და გვარი, ერთ-ერთი პიროვნების მეშვეობით ვწდები ივნისის თვეში, როდესაც ნოღაიდელი ალბათ იყო. მაგრამ ეს შემოთავაზება მე სათავეში ვემოკალი იმის გამო, რომ თავისთავად ამორალური იყო ეს შემოთავაზება. და გთავაზობდათ პრემიერ-მინისტრის პოსტზე. რეალურად მერაბიშვილის, ბოკერიას, ლომაიას გავლენის გაძლიერებით. სანამ გენერალური პროკურორის მოადგილე მამაო ჩვენოსავით ჩაიკითხავდა ანტიკორუფციულ ციტატას, უკვე იცოდა, რომ კაცი, რომლის საქმიანობაზეც რამდენიმე თვეა ძიება მიმდინარეობს, ჩინოვნიკი, რომელსაც 4 უმძიმესი ბრალი წაუყენეს, ცოტა ხნის წინ პრეზიდენტის თხოვნით კინაღამ საქართველოს პრემიერ-მინისტრი გახდა. ქვეყნის, სადაც კორუფციასთან ბრძოლა პარტიული კუთვნილების მიუხედავად შეუქცევადი პროცესია. უსუსურობა.